ქართველურ ენათა ეტიმოლოგიური ლექსიკონის თანახმად, წინარე ქართულ ენაზე ღვინო უნდა ყოფილიყო ღვინ ან ღვინ. ამის შესახებ წერია ამ წიგნის 227 გვერდზე. ახლა კი ვისაუბროთ უშუალო სიტყვა ღვინოს წარმომავლობაზე. ქართველურ ენებსა და ქართული ენის სხვადასხვა დიალექტებზე ღვინო ითარგმნება როგორც ღვინი მეგრულად, ღინო ფერეინელი ქართველების დიალექტზე, ღუნეი ჰერულად, ესე იგი ინგილოურ დიალექტზე, ღინო ძველ ქართულად, ღვინელ ან ღვინალ სვანურად, ღინი ან ღენი ლაზური ენის ვიწურ დიალექტზე, ღვენი ათინურ დიალექტზე და ყვინი ხუფათის დიალექტზე. ყველა ეს სიტყვები ბუნებრივია მომდინარეობს საერთო ფუძიდან. წინარე ქართველური ენის დაშლის შემდეგ ქართო-ზანურ ენაში სიტყვა ღვინ გადავიდა როგორც ღვინ, ხოლო სვანურში კი ღვინ. ფუძე ღვინიდან კი სვანურ ენაში წარმოიშვა სიტყვები ღვინელ და ღვინალ. ქართო-ზანური ფუძე ღვინ დაიყო ქართულ ღვინოდ და ზანურ ღვინით. მას შემდეგ, რაც ზანური ენა გაიყო მეგრულად და ლაზურად, სიტყვა ღვინი დარჩა მეგრულში, ხოლო ლაზურის დიალექტებზე მან სხვადასხვა ფორმები მიიღო: ღენი, ყვინი, ღვინი, ღვენი და ასე შემდეგ. აღმოსავლეთ ქართულ დიალექტებზე კი სიტყვა ღვინო ღვინოთ და ღუნეით იქცა. დეტალური ინფორმაცია სიტყვა ღვინოს ეტიმოლოგიის შესახებ გლოტოლოგიის ვებგვერდზე დევს, სადაც აღწერილია სხვადასხვა თეორიები ამ სიტყვის წარმომავლობის შესახებ და მოყვანილია ცნობილი ენათმეცნიერების ნაშრომები, ისეთების როგორიც იყვნენ ჰაინც ფერნიხი, ზურაბ სარჯველაძე, გეორგი კლიმოვი, სტაროსტინი, არნოლდ ჩიკობავა და ასე შემდეგ. აქ იხედავთ ქართველურ ენათა ეტიმოლოგიურ ლექსიკონს, რომელიც გამოიცა 1964 წელს ცნობილი ქართველოლოგი გეორგი კლიმოვის მიერ, სადაც აღწერილია ღვინოს ეტიმოლოგია.